ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელად ლაშა დამენია დღეს ხმათა უმრავლესობით აირჩიეს. ასევე სრული შემადგენლობით იქნა არჩეული პოლიტ საბჭო 23 პირის შემადგენლობით. საბჭოს წევრების სრულ შემადგენლობას 588 დელეგატიდან 575-მა დაუჭირა მხარი. ლაშა დამენიას კანდიდატურას მხარი 584 ადამიანმა დაუჭირა. შეხვედრის დაწყებიდან რამდენიმე წუთში დარბაზში ელექტროენერგია გაითიშა და პარტიის ორგანიზაციის თავმჯდომარემ ლაშა დამენიამ პოლიტიკური საბჭოს წევრების კანდიდატთა სია მობილური ტელეფონის შუქზე ამოიკითხა. ტელეფონის ფანრის შუქზე საბჭოს წევრების კანდიდატების სიის ამოკითხვა მოხდა. შეკრებილებს მიმართა სამეგრელო-ზემო სვანეთის ყოფილმა გუბერნატორმა თენგიზ გუნავამ და მათ ლაშა დამენია წარუდგინა. გუნავამ საკუთარ გამოსვლაშივე უკრაინელებს მაიდანზე დაღუპულთა გამო მიუსამძიმრა. ნაციონალური მოძრაობის რაიონულ ყრილობას საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელი ნუგზარ წიკლაურიც დაესწრო. იგეგმებოდა ნაციონალური მოძრაობის სხვა წარმომადგენელთა დასწრებაც, თუმცა ისინი გიორგი ონიანის მხარდაჭერის მიზნით ზუგდიდში რაიონული ორგანიზაციის ყრილობას ვერ დაესწრნენ. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა ქართულ პოლიტიკურ ისტორიაში, როდესაც ოპოზიციური პოლიტიკური ძალა ხსნის ყველა დემოკრატიულ შესაძლებლობას ადგილობრივი ორგანიზაციებისათვის, რომ მათ თვითონ აირჩიონ თავიანთი წარმომადგენლები ყველა დონის არჩევნებზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გადავდგით ეს ნაბიჯი და არ შეუშინდით იმ პრობლემებს, რომელიც შეიძლება ამ ნაბიჯით მოხვდეს, და ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოს ძალიან ბევრ ქალაქში, მათ შორის ახლა უკვე ზუგდიდში, აქ ადგილობრივი ორგანიზაციის მიერ არჩეული თავმჯდომარეები არიან. ამ კონკრეტულ შემთხვევაში იქნა მოწვეული პარტიის კონფერენცია, სადაც პრაიმერისში ჩატარდა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის კანდიდატზე. ჩვენ ესევე არამარტო ზუგდიდში, მთელ საქართველოში რაიონული ეს რაიონის გამგებლისა და ქალაქის გამგებლის კანდიდატებზეც, საკრებულოს თავმჯდომარეს კანდიდატებზეც ასევე ჩავატარეთ პრაიმერი. გახდა ღირსეული პიროვნება პარტიის თავმჯდომარეთ ლაშა დამენია, რომელიც წლების მანძილზე ღირსეულად უძღვებოდა პარტიას და მოვაშიც ცდება ხედავდით თქვენ, რომ დელეგატების უმრავლესობა მას დაუჭირა მხარი. ულოცავ მას კიდევ ერთხელ. ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის რაიონული ორგანიზაციისა და პოლიტიკური საბჭოს არჩევნები რამდენიმე საათი გაგრძელდა. შეხვედრის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა საკუთარ მხარდამჭერებს მადლობა გადაუხადეს.